მოგესალმებით მეგობრებო, მე ვარ მამუკა და დღეს ვიღებ Minecraft-ზე ვიდეოს. წინა ეპიზოდში ჩვენ აი ესე ავაშენეთ სახლი, აგეთ ცოტა გავაფართოვეთ, თან დებილობა ჩანდა, აგერ პირდაპირ რო ეფარებოდა და უნდა მერე ვნახავ, არ დაგიჭერიათ კომენტარებში რა დავარქვა ძაღლს, ამიტომაც გიჩვენებთ დაწერთ. ხო, ეხლა ეს ბუკები გავაკეთე, სანამ არ ვიღებდი. და ამ ბუკებით უნდა გავაკეთო enchanting table-ის ოთახი. ამიტომაც ჩვენ უნდა ვიპოვოთ მეორე diamond-ი. ოღონდ შენ დარჩი, არ მინდა რომ მოკვდე. ამიტომაც წავედით. აუ, iron pickaxe მინდა. ხო, ცოტა გვაქვს ხმალი ცუდად. ამიტომაც ორივე დავკრაფტეთ და ორები, აგერ ხო? ხუთი ავიღოთ. ხეც გვინდა. აგერ ერთ, სამი, აი ეს. ეს, ასე, ასე. და ასე. არ გავწყდეთ რომ დაალაიქოთ და დაასაბსკრაიბოთ, თორე უკეთეს ვიდეოებს ვერ დავდებ, ედიტებიც მერე უნდა დავამუღამო, ოღონდ უნდა დაასაბსკრაიბოთ, თორე ისე ამიტომაც არ დაგავიწყდეთ გამოიწეროთ არხი. ახლა კიდე ჩავდივართ აქ დაბლა ქეივში. წავედით. ისე ხო ცხენი იქ ბრიჯი რო გავაკეთე, ცხენი მოვითვინიერე და შრეკისური ხო. ამიტომაც სადლები უნდა გავჩითოთ მერე. აი ეს. თორჩებით თუ რამეა წამოვიღე? 11 თორჩი. მეტი არა, აუ იგი ნუ არის მაგარი ბევრი ზომბი. და ხო რა მობები. ამიტომაც არ გვინდა იქით. ო. რა კლდისავით აქ? ვა, ეხლა არ ჩავყრულიყავ, თორე გადამაგდებდა. რა ხონდის? კარგი, რა ხდება?